სულთ მოფენობის შემდეგ მოციქულებმა წილი ჰყარეს, ვის რომელი ქვეყანა შეხვდებოდა საქადაგებლად. უცებ მათთან მივიდა იესო ქრისტეს დედა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და უთხრა, რომ ისიც მიიღებდა მონაწილეობას წილისყრაში. და ჰა, უშრეტი მადლი გარდა მოვიდა საქართველოსა ზედა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ქართლის მოქცევა ხვდა წილად. მაგრამ მას მაცხოვარი გამოეცხადა და უბრძანა: ჰოი დედაო ჩემო, არაუგულებელ მყვერი იგი საზეპურო უფროს ყოველთა ნათესავთა, მეოხებითა შენითა მათთვის. ხოლო შენ წარავლინე პირველწოდებული ანდრია, ნაწილსა მას შენ და ხვედრებულსა, და თანაწარატანე ხატი შენი, ვითარცა პირსა შენსა დიდებითა გამოისახოს. და შენ წილ ხატი იგი შენი, კვიდრობდეს მცველად მათ და უკუნისამდე ჟამთა. წმინდა ანდრია პირველწოდებულმა იქადაგა დიდაჭარაში, კლარჯეთში, არტანუჩში, სომხეთში. ღვთისმშობლის ხატის შემწეობით მოახდინა მრავალი სასწაული. მოაქცია წარმართნი. პირველად ის მობრძანდა აქა ხულოში, დიდაჭარაში დამკვიდრდა. წყარო ამოვიდა იმ ადგილზე. ანდრია მოციქულმა პირველი საუკუნის 38 წელს თავისი ხელით ააშენა ხალხთან ერთად პირველი ტაძარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელზე. პირველი სამღვდელო, პირველი ქართველი აქ მოინათლა. პირველი სამღვდელოება აქ იკურთხა, პირველი წირო აქ ჩატარდა. ამიტომ ზემო აჭარა, კონკრეტულად დიდაჭარა, ხულოს რაიონი, ითვლება საქართველოს ეკლესიის მოქმედი ისტორიის დასაწყისად. მეორედ მოციქულმა მატათა და სვიმონ კანანელი იახლა. წმინდა მატათა სვანეთს წავიდა, ხოლო ანდრია და სვიმონი ოსეთს, შემდგომ კი აფხაზეთს მიმართეს. რა იქნებოდა საქართველო, რომ აქ არ ჩამოსულიყო მოციქულები? დღევანდელ საქართველოში დაკრძალული ორი მოციქულიდან სვიმონ კანანელის საფლავი ამჟამად აფხაზეთშია, ხოლო მოციქული მატათა დაკრძალულია გონიოს ციხესიმაგრეში, ბათუმთან ახლოს. ამრიგად პირველი ქართული ეკლესია დააარსეს თვითმოციქულებმა და ამის შემდეგ ის უწყვეტად არსებობდა. ასეთი ცხოვლის თავარი ტაძარი არის აშენებული სწორედ მოციქულთა ქრისტეს 12 მოციქულის სახელზე. ჩვენში რომ ქრისტიანული ეკლესია და მრევლი უწყვეტად არსებობდა პირველი საუკუნიდან მეოთხე საუკუნემდე, ამას არქეოლოგიური მასალაც ამტკიცებს. ამ პერიოდის ქრისტიანთა საფლავები მრავლადაა აღმოჩენილი საქართველოში. ქართლის ცხოვრება და სხვა ისტორიული ქრონიკები ამტკიცებენ, რომ ქართული ეკლესიის სამწყსო პირველ-მეორე საუკუნეებში იყო ერთიანი ხალხი, ქართველი ერი. პირველი ქრისტიანები საშინელ დევნასა და შევიწროვებას განიცდიდნენ. მათ შვება მხოლოდ მეოთხე საუკუნეში კონსტანტინე დიდის მეფობის დროს იგრძნეს. ამ დროს ღვთისმშობლის კურთხევით საქართველოში ქრისტიანობის საქადაგებლად შემოდის კაბადოკიელი ქალწული, წმინდა ნინო. ვაზის ჯვრის მადლით მან მოაქცია ნანა დედოფალი, მეფე მირიანი და თითქმის მთელი საქართველო. მირიან მეფის ძალისხმევით საქართველოში სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა გამოცხადდა. მეხუთე საუკუნეში საქართველოს ეკლესია ვახტანგ გორგასალის მეოხებით და მისი დიდი ღვაწლით უკვე ავტოკეფალურია. თუმცა საეკლესიო კანონებში ყველა ადგილობრივ ეკლესიას, სადაც კი მოციქულებს უქადაგნიათ, ავტოკეფალურად მიიჩნეოდა. გამოდის, მოციქულთა მიერ მოქცეული საქართველოს ეკლესია ავტოკეფალურად ითვლებოდა. წმინდა მეფე ვახტანგმა კი ეს ფაქტი იმჟამინდელი უპირველესი იმპერიის ოფიციალური ეკლესიის დასტურითაც განიმტკიცა. ანტიოქიის ეკლესიის რება სინოდი ანიჭებს საქართველოს ავტოკეფალიას, ანუ დამოუკიდებლობას. მეექვსე საუკუნეში კი ისევ დედა ღვთისმშობლის კურთხევით
საქართველოში შემოდის ღირსი იოანე ზედაზნელი და მისი 12 მოწაფე. აქ იყო მისი მღვიმე, სადაც არის დასაფლავებული და როდესაც შეევედრა უფალს, რომ მათთვის მიემართებინა წყალი, ამ მღვიმესთან ახლოს გაჩნდა წყალი. 20-25 წლის წინათ აქ მდებარეობს ჭა შეგნეთ ტაძარში, რომელიც ზღვის დონიდან 1274 მეტრზეა. ეს ჭა ივსებოდა და გადმოდიოდა. გარეთ გამოდიოდა, შიგნით იყო პატარა არხივით გაკეთებული და ამ არხის მოხებოდა გარეთ გამოდიოდა. აქ ინახება შემდგომ მთელი წლის განმავლობაში ის წყალი, რომელიც ზედაზნელს ჩაედინება. თლიანი ტაძარი სველდებოდა. თლიანი კედლებიდან გადმოდი იატაკი სველდებოდა და ეხლა უკვე დაიკლო ამან. უფრო ეტყობა მცირედ მორწმუნეებისა და ჩვენი სარწმუნოების მიმართ გულგრილობის გამო რაღაც მცირედი ადგილი, ანუ ძველი, პირველი, აშენებული პირვანდელი საკურთხევლის კედლები ყავს სველდება. წირვა რომ დამთავრდებოდა, წყდებოდა. შეწყდა ვიღაცა სახეზეა ეს ყველაფერი. აი შრალია შეხედე, მე ვფიქრე საიდანღაც ჩამოდიოდა ეს წყალი და აი ხალხი ხალხი და ეს სახეზე მისმევდა, ყველგან მისმევდა. ქართული ეკლესია, როგორც უძველესი მოციქულთა მოძღვრების ერთგული ეკლესია, თავის თავს ყოველთვის ერთიან მსოფლიო, საყოველთაო, ანუ კათოლიკე ეკლესიის ნაწილად მიიჩნევს. მე-11 საუკუნეში ანტიოქიის პატრიარქი თეოდოსი ფიქრობდა, რომ ეს მაღალი ტახტი მას უფლებას აძლევდა განეცხადებინა პრეტენზია ქართული ეკლესიის დამორჩილებაზე. წმინდა გიორგი მთაწმინდელმა მას უპასუხა, რადგანაც წმინდა ანდრიამ მოუწოდა თავის ძმას პეტრეს და პეტრე დაემორჩილა მას. ამიტომაც წმინდა პეტრეს ეკლესია, ანტიოქიის საპატრიარქო, უნდა დაემორჩილოს წმინდა ანდრიას ეკლესიას, საქართველოს საპატრიარქოსო. ბოლოს კი დაამატა. იყო ჟამი, რომელ ყოველსა საბერძნეთსა შინა მართლმადიდებლობა არა იპოებოდა. და იოანე გუთელ ეპისკოპოსი მცხეთას იკურთხა ეპისკოპოსად. გაკვირვებულმა ეპისკოპოსმა კეთილად გაიღიმა და თქვა: ხედავთ აბერს ამას, ვით არ მარტო იესოდენსა სიმრავლესა გუერევის. შემდგომ პატრიარქმა თეოდოსიმ და ანტიოქიელებმა აღიარეს საქართველოს ეკლესიის მოციქულებრივი წარმოშობაც და სარწმუნოებრივი სიწმინდეც. სათავე თავად უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ დაუდგა. ის თავად ჩავიდა იორდანეში და მიიღო ნათლობა იოანესთან. დინარე შეშინდა და უკულ იქცა ამ დიდი სიწმინდისაგან, რომელიც აღესრულებოდა. და ეს მეორდება ყოველწლიურად, როდესაც იერუსალიმის პატრიარქი მიდის დინარე იორდანესთან ყოველწლიურად ამ დღეს და ის აკურთხებს დინარე იორდანეს, კურთხევაში წარმოითქმება ეს სიტყვები: იორდანე უკուն იქცა უკուն და წუთიერად მართლას ჩერდება დინარე იორდანე და ის იწყებს უკუსვლას. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი სასწაული, რომელიც დღემდე აღესრულება და დღემდე მოწმობს ჭეშმარიტებას, მართლმადიდებელი სარწმუნოებისა და ჭეშმარიტებას კალენდრისა, რომელი კალენდრითაც ჩვენ სარგებლობთ. დავლოცავთ საქართველოს აქედან და უშურვებს სიკეთეს და აი ამ სიწმინდეს, რომელიც დღეს განიწმინდა დინარე იორდანი და მით განეწმინდა ყველა მდინარენი და იწმინდა მტკვარი, აი ამ განწმენდილ მტკვარს განეწმინდოს სრულიად საქართველოს.